დავრუათ სასტავო. კარში მე ვარ გიო, ეს არის თოკო. დღეს ვიღებთ მაინკრაფტის ვიდეოს რა. მიესალმე ბიჭო. ზდაროვა ბიჭები. კაროჩე ხა ჩვენ დავიწყებთ ნულიდან და ავქაჩავთ რა. სურვილია რა კაროჩე რა. არც game mode 1 და რაღაცები არ შეიძლება. უნდა კაროჩე შემდეგ ეპიზოდში კიდე იქნება ერთი ჩვენი ძმაკაცი რა. ნუ თუ ნახეთ, რა თქმა უნდა. ბიჭო ხეები მოჭერი. ტრე. ბიჭო მერე ვითეზალთ არ გინდა? ბაზარი არა. გაასწორებ თევზაობა. ცოტა შევეჯიბროთ თევზაობაში. ბაზარი არა. მაგრამ ჯერ სახლი გინდა. აუ ერთი წუთი მუსიკის ხმები არ ვერ ვიტანი მენა. აუ ერთს მე ჩემი მაინკრაფტის მუსიკა მაგრამ მეზიზღებ. მოიცა მეც ჩაუწევ. აუ ჩემი სადაა ეს კაცო ეს არ მინდა. აუ ცხრები ბიჭო დაუბრუნდოთ. ბლოგი მაიცა მუსიკა და დაბრინდი ხმა ჩემი მუსიკის. აუ აი ესე. ეგეთი. ოპა. რან აუ მეც უშო ერთი ცხარე იყო. მივადექი და ვკლავ ჩემი რა. აქ ქათამიც არის. ბიჭო კაი ადგილას დავსპაუნებდით არა? ბაზარი არა. აუ ვერ მოკვდა ეს ეგრე რა. რამდენი ცხვარი ყავს? ორი. აუ მე კიდე მეც ორი ყავს ხო? ო კაია მერე ორი ცხა და ეგ არის. აი მეგითრე აქა. აი ოთხი ცალი ითრიე. შენ არ გაქვს? მე ორი მაქვს. ხო და ერთს კიდე გითრე. მე ჩემთვის მაქვს. აა კაი. მე ქათმებს ხოცავ საჭმელი ხო გვინდა. კაია. აუ რას ფართხალებს ეს დედაფეთქებული. ო გამეიქცა. აი. მოდი აქ შენი აი ეგრე. სამი ცალის მაქვს ქათმის ხორცი. ოპა, აი კიდე ცხვარი. მოკლა? არა, ოთხი ცალი მაქვს მე. ხო და ვსო. მე უკვე დავიწყე შენება. რისი? სახლის. უკვე? აი. უჟე. ხო, დაგეხმარები. ხო და მატყლი მომე მე იმას. და გაპადეშკებ. საწოლებს გავაკეთებ მატყლი მომაცი. ეს რა ხელას აქვს შეთქება? აი ესეთი. აჰა, მატყლი. ვაფშე მიდი შენ სახლი ააშენე. აჰა, ესენი. შენ სახლი ააშენე, მე მიწას გავასწორებ. რა ცოტა დიდი სახლი გავაკეთოთ. თორე ძალიან გამახინჯე. რას აკეთებ ბიჭო? რა? აი ცოტა გავადიდო მეთქი არ გესმის? და ეს მატყლები აიღე. აი გაადიდი, აი აქამდე გაადიდი. ან და ეს იყოს რა, ცოტა სახლის ადგილი რო იყოს. მე ხეებს მოვჭრი. აუ, მაგრად მშია. მომეცდა ხე რა. რა თქმა. იმისთვის მინდა. Crafting table-ისთვის ნაჯახი და წერა. მაგერა. მაშინ ნაჯახი და წერა ქრი უნდა გავიკეთო. არ გაქვს? არა ვაფშე. რანაირად მიყრი ბიჭო. ეს რას მეყოფა. ო ძალიან ლაგავს შენ სერვერს. ვაფშე არ ლაგავს. პატარა ტიკა მიღწ. ეს. გავიდი. ჯერ ვაფშე ქვებსა მოვიტან ღუმელი გავაკეთოთ ბიჭო თორე რა მაგრად მშია იცი? მე ხეებს მოვჭრი. ხო, მიდი შენ ხეები მოჭერი. მე სამაინეროთ ეგრევე და რა. არა, ჯერ ვითევზაოთ რა. თევზაობა გაასწორებს. ეხლა რო დაღამდება სპაიდერები ხო გაიჩნდებიან დავბრუნდოთ ანკესისთვის და სულ რა. ნავის გაკეთება მე ვიცი და ვითევზაოთ. ნავის გაკეთება ვინ არის? ხო, ადვილი. შენ რას მიყურებ კი? საჭმელიც გვექნება. და კაი იქნება რა. შემდეგ ეპიზოდში უფრო გავადიდოთ სახლი ორსართულიანი გავაკეთოთ მერე. და სამაინეროდ ჩავიდეთ და კაროჩე. შემდეგ ეპიზოდში ბიჭო კიდე. ის დავიმატოთ ჩვენი ძმაკაცი. ერთი კიდე. ეს რანაირი სახლია? ნო. ესე იგი ხა. ხუმრობს. ვაშლი ვიცი, ვაშლი. კაია. აჰა, ორი ცალი ღუმელი გაკეთდა. გამოუწვა ეხა თორე ძალიან მშია. ხეები მოიტარა. ჭრი იმაც. ეს ბიჭო კიდე აამაღლე. ორი კუბიკით აამაღლე ზუსტად კიდე. რა? ჩვენი სახლი. ოუ, საჭმელი ჩემი. აა. დანარჩენებიც დავყობრო. ე, ხეები მომიცი? ჯიგარი ხარ. საჭმელი გინდა? კი, ვრად. აუ, ვაშლი ხო გაქვს? ან და ვაშლი რაც მეყო მერე. მე მეყოფა, იმიტომ რომ ორი ცალი ისმაკლია და აჰა, ქათამს მოგცემ და ვაშლი მომე. მაი. აჰა, ქათამი. მოიტა ვაშლი. იმედია მეყოფა, შემივსვებს იმედია. ოპა, ზუსტად შემივსო. კაია. აუ, ამაღლება. მიდი მოჭერი ეს ხეები. 1 2 3, ერთით კიდე აამაღლე. ერთი კუბიკით და ვსო. აი, დაამატე კიდე ერთი. აუ, მე ვერ ვწდები. მე კარებს და რაღაცებს მივხედავ. ბიჭო, აი პოლი არ ყის ხო არ გაგვეკეთებინა? თოკო. პოლი არ ყის ხო არ გაგვეკეთებინა მეთქი. რა. გავაკეთოთ რა არ ყის. ლამაზი იქნება. თუ არ გვინდა ანდა რა, აჭრელებული სახლი არ გვინდა. ე, არ ყისას გავაკეთოთ, შერეული გავაკეთოთ პოლი. რა შერეული, კაი რა. ბადაობა იქნება. არა, არა. ოპა. აუ, მოის კივრი გავაკეთო ერთი. ხო. დავადოთ თავზე. სხვანაირი შემოთავაზება მაქვს შენთან. აბა. ჯერ რო ითევზავ და მე რომ ვიმაინერვა რა. რავი. ხო, საჭმელი გვინდა. კაი, ბაზარი არა. ეგრე ვქნათ მაშინ. მიდი, მაგრამ სპაიდერი ის ძაფები საიდან, თორე ბაზარი არა. ხო და მანამდე ორივე მიმაინეროთ. კაი, ჰა. ამაცა ბიჭო. კაი დაიკიდე. ჩეთში ჩავდებ რაღაცებს. აუ. კაია. ო, ის წერა ქვი მინდა მე. წამოვიმაინეროთ. აუ, კარებები არ გვაქვს ბიჭო, მოიც გავაკეთო. გაიწიე რაც გამინდა. ეს ერთი და ესეც მეორე. აჰა, ეგ არის. უი, კრიშა გადაგვრჩა. მე კრიშას გადავაქარეთ კაცო. ო, მაგრამ სპაიდერი თუ ჩამოვიდა მერე ხო, სპაიდერი ჩამოვიდა და მოკლავთ. რა პრობლემაა? ბიჭო, საწოლები დადგი რა. ანდა მომემატყლები. ჩესჩდებს. აი, ოუ, 7 მატყლი. ე, ხო სომს თუ ითამაშებთ, გვექნება ორ მატყლსაც ვითრევთ და ხოსრო კი არა, ლუკა. ხოსროს ვეძახით ჩვენ რა, ზმაკაცობა ეს. აი, ეს შეცვალოთ ესე. ეს ერთი. სიცოცხლე რაღაც დამაკლა და ეს ჩავა. ერთი მატყლი მოიც. აიღე, ჩადე მიდი. ეს და ლოგინებს დავდგო. გასანათებლები გვინდა. თორჩებია ეგ ბიჭო. ეს რა არის? გათხრილი როა? რა? აი ეს. ხო, მესე მაინტერესებს. აუ, ამ დაიყოს და შუშები ჩავსვათ მათ. წამო. აუ, ღამდება ე. ცოტა ვიმაინეროთ ეხა. აი, არაფერი არ ჩანს ბიჭო. ჯერ ტორჩის ისინი გვინდა. ნახშირები. აუ, ხო, ეგ მერე ხისგან კეთდება. ხისგანაც კეთდება? მოიცა გავაკეთებ. ესე იგი, ეს ცოტა ეს და აჰა. გადავანახე. აი სამოვიყოთ. ამისგან კიდე გავაკეთებ AM-ებს. და ეგ არის რა. ბიჭო მოიტა. ჯოხები მე მაქვს ბევრი. აჰა, ერთი გავაკეთე. აქ დავდო? ხო, რა. აჰა, მას ჯოხები და შენ გააკეთე. დაძ მოდი დავიძინოთ. არა, რა დავიძინოთ, ბიჭო, სპაიდერები მოკლათ და მერე. რა დავიძინოთ? ხმალი არ გვაქვს ბიჭო და იღადავე მაგაზე. მე მინდა გაგიკეთო? გამიკეთე, მინდი მე ვაფშე არ მაქვს ხეები. ის ხმას გაგიკეთე. მოიტა. ამგე შევინახო და წამო. ეხა სპაიდერები გაიჩნდებიან და დავბრიდოთ. ოკდე. ახა უსახლის ის აფეთქდა კრიპერი. წამო, მოძებნით. აი, ისა, სკელეტონი. სოფელი ბიჭო. სად? ოქი. სოფელი ჩემი კაი. აი, მე დამელოდე კლავსე. აი, აქ ხარ რამდენი ცვითრე. უჰუ. დამელოდე მეთქი ბიჭო. ოიცა მე, აუ, მანამდე ვნახავს კივრებს რა. აუ. მოდი თქვენი. ბიჭო. ო, ნეტა ამატყავის მანი მოუწესე. ყავის ნამი კი არა. ერთი შკივრი ვერ ვიპოვე ბიჭო. აქ ამ სახლში იქნება. ო, ყავის მანი მოუწეს მეთქი და საჭმელი ხორცს კი არა. ვაფშე მოსავალს ავიღებ ხა იმას. რა? მოსავალს ავიღებ მეთქი. ო, მე ესე მინდა. ავახიე იმენა. ყველაფერი სოფელი გავაკოტროთ, მოდი. ვა, კარტოფილებიც ე. ბიჭო, რამდენი კარტოფილი მაქვს. აუ, ეს შესაწვავია. ისე ძალიან ცოტას გიმატებს. ბიჭო, სკივრი სად დევს? არ დევს. არა, ეგეთ სოფელი. აა, რა დებილობაა. მე კიდე სკივრის იმედი მქონდა, სკივრი გამი. ოი, აქ რა ხდება ყველა ამას რომ მიესია. რაღაცა იქნება ალბათ. დავაით, თქვენი. სად? აი, ერთ კარებს მიესია იმ რამდენი აუ, პაზიშკა მალე. აუ, დამერხა. გაპადეშკებ, რა სად გარბიხარ? ვაიმე. კრიპერი. მეც ქავენი. დამაპადეშკე ბიჭო შენ დროზე. აი, ცა მე ვჭამ ბიჭო, სიცოცხლე მომემატოს. აუ, რით ვერ ამემატა ეს ჩაწმლის ის. ეხა მე ეს რამე სახლში შევიმალები. ცოტა ხანი, ცოტა სიცოცხლე მომემატოს და მე დაგაპადეშკებ. ოპა, აღარ მინდა შენი პადეშკა. აუ, მე კიდე ძალიან ცოტა მქონდა სიცოცხლე ბიჭო. მოსავალია, ვა, სტაფილოები? ხორბლისგან მე პურს გავაკეთებ. მეც. ო, მაგარი. ერთი ხორბალი მაიტარა. ვაიმე ზომბი. აი, თე გავაკოტრეთ სოფელი ბიჭო. ვა, შენი აქეთაც ზომბი. მისმინე და ეს ვა, ზომბს ბიჭო აცვია ისა. ტყავის ისა. ვაიმე შეიძლება მოცეს. მე მოვკალი და არაფერი არ მოცა. აუ ბიჭო, ეს სპაიდერები როცა გჭირდება რაც ნათი შოვებიან თო. აი, ვიშოვე. სპაიდერი? ხო. გაბრიდე. ბრიდო ამისი. მოიცა დაგაპატიშკებ. დაგიგდო. აუ არ მოცა. აუ. ვაიმე, გამილაგა. მე მითხარ შენ ის ლაგავს მეთქი და. აი, ზომბები აგვახევს იმენ. აი, კრიპერი. ბიჭო, მთელი წყალი დააქცია რა. ნადირია ეს კრიპერი. ვა, კარტოფილებშიც გაქვს. ბიჭო, შევწვათ მერე ისე ბევრს არ გიმატებს. სანამ შევწვავ მოკვდები ჩემი და აღარ. წავედი მე სახლში. თორე დაგვერხევა. მოგკლავენ და მაგარი დაგვერხება. ვაფშე სახლის რაითა. ო, აგი სპაიდერი, აგი. ვაიმე. ვა შენი. აუ, რამდენი ბიოლიან. ჩავარდი. ბიჭო, დროზე დამოპადეშკე ჩემი კაცი. სახლში უნდა შევიმალო, ბიჭო. აჰა. ცოტა შევჭამო მომემატოს ის. რამდენი სპაიდერები იყვნენ, ო. პადეშკა უნდა მოცე მალე ჩემი კაი. შევჭამ და მერე. ბიჭო, სიცოცხლე მაქვს ორი გული. მე იცი რამდენი მაქვს? შენი დედა ვატირე ხა ის მომადგა. ფაკ. ზომბი დამადგა. ოპა მოკალი კაი. Fuck. ოკეი, ზომბის. ოპა. ოპა, მომკალა კრიპერმა რა ოპა. წავა ჩემი თემებს წავა. აუ, რითვე რა მემატა ეს სიცოცხლე. სახლში ხარ? არა, სახლში ბიჭო, ვემატები, ველოდები რომ გულები მომემატოს და სპაიდერები დავბრიდო. და ვითევზაოთ. როგორც დავიძინოთ და ვითევზაოთ. ბიჭო, და მანამდე დაბრიდე რა ესენი რა, მანამ ეს სიცოცხლე მომემატება. და თუ შეიძლება სპაიდერობა და მოდი აბა. ო, ერთი სპაიდერი. რა მემატა. ოპა, ორი ცალი ვითრიე. კაია, მიდი ბრიდე რა. მე სიცოცხლე მემატება და მეც მოგეხმარები. ო, ეს რა დამპალი როა. აუ, ის არის მაგ თავში რო გარტყმული. ო, შენი რა. დავაი. ხო არ მახო გამიტრაკა საქმე. ხო არ მაქვს არა იმაკა. ზომბი. აი, ორი სპაიდერი ვითრიე. აუ, აქ იცი რამდენია ბიჭო. დაბრიდე. აუ, ზომბი უკრინდან ამის ხელი ბიჭო. თქვენ ახურებო თქვენ. ფაკ. აუ, დაგუნძრა. ოპა, ერთი სალი ვითრიე. მომე. აა, დაჟე ორი ბიჭო. მომე. წავედით სახლში გავაჯვით მალე. დროზე ჩემი კაი. დავეგდით. დავეგდოთ, დავიძინოთ. რა ღაზი აქ დაძინებას მზე გამოდის უკვე. ო, კი. მზე კი არ მთვარეა ეგ. აბა უკან გაიხედე. მოდი რა. მე მძინავს უკვე წევარ. აბა. დავაი გააკეთე ისინი. დარჩევი, ხა? აუ, სტაფილო არ იჭმევა? ვა, იჭმევა. ვა, თარამდე სამატებს. აუ, ის კარტოფილი რო არ მეჭმა. კარტოფილი. აი, გრიფ. რა გინდა, რა გინდა მეთქი შენი? 3 და 4 პური მაქვს. 5 უნდა მქონდეს და სიტარებით. წამო ეხა ვითევზაოთ. აი, იცავი შოუ ერთი ხეც. აქ მე 8 ცალი ხე მაქვს. კი არა, მაშინ მინდა. მე მაშინ ნავს გავიკეთებ. ჩემთვის. და 3 ცალი ხელს მოგცემ თუ გინდა. ხეს. და დავაწვეთ ვითევზაოთ. საჭმელი აუ. გადი რა, შული რა. მოიტა. ჰა. ის ნავი გაქვს? არა. არ გინდა მე ნავი? არა, მე აქედან უნდა ვითევზაო კაც. აუ, პრინციპში მეც. ხო არ გინდა მომე კაც. აბა. მოიც კარგად გადავაკეთო. ეგრე არ ვარ. აბა. ნაჭამზე უნდა წახვიდე. უყურე, უნდა ჩააგდო თავიდან ერთი საფილო. ეგ როგორ ე? უყურე რა ვთქვათ, მოდი მოვლენე ხა ამასთან. ეს ტაფილო როგორ ჩავაგდო? ქეით გადააგდე და შეჭამე. რა? მართლა? რაღაცები იყრება წყალი და ეხა დაждდება. ოპა, ოპა. ჩაგინჯა. ოპ. უამისე დავატირე. ოხრელა მერევა. ა ჩემთანაც მოვიდეს რა. აუ, ჩემთან უფრო მალე მოვაო. სტაფილი რო დააგდე და ჩემთან უფრო აი შენთან მოვიდა. დაიჭირე? ერთი. კაი, ეხა მეს დავიჭირ, დამიჯდეს. აუ, მე იქ თანაპირიდან უნდა ვიყავე. და შევწოთ მერე, კაი იქნება. ოპა, ჩემთან მოდის? ხო, აუ, კიდე. არა, ჩემთან მოვიდა. აუ, ბიჭო, როგორ დავდო ეს? ოპა, დავიჭირე. სტაფილო როგორ დავდო? ჩააგდე. სად ჩავაგდო? წყალში. აა, ეგრე? ოწვი. დავაი, მოდით. ბალღებო, მოდით. მალე დაждდეს რა. ე, შენ ჩემთან ჯდება? ხო. ოპ. აუ, ეს რა თევზი. აუ, გააჯვიში. ეგ თევზი არ მინდა. რატო გადააგდე? მომწამლე რაღაცას ისწრებდა. აა, მაშინ ავიღებ. ო, რაღა დროისაა. ავიღე უკვე, აგე. რა გინდა, ბალღო. აუ, გადაიბა, აიხლართა ერთმანეთში. აუ, შენ რამდენი თევზი ყავს დაჭერილი? სამი. ვა, მე ერთი. მე ცუდად მიჯდება. აა, დაჯექი. აუ, ნავით ჯობია შუა იმაში გახვალ, კარგად ბევრი დაგიჯდება. ხუთი ცალი ხე დაგინანა ბიჭო, გაგიკეთებინა. აუ, მე ვიფიქრე ჩემთან მოვიდა მეთქი. ოპა, კაია. ჩემთან დაждდა დამიჯდა მე. ოე, ნავით დავდე და გაქრა. კაცი გიჭირავს. ნუ, მართლა? აუ, რას ლაგობს? რაღაც ჭირს ბიჭო. შემდგომ ვიდეოში აუცილებლად გამოვასწორებ. აუ, მაგარია თევზაობაში. ოპა, შენთან მოდის. აა, ჩემთან? შენ საიდან წამოვიდა რო თევზი ჩემი? დავინახე. აქედან წამოვიდა. აი, მე ფოსტუკებს ყის ეგრე. აა, დაჯექით. ნაუი გამიქრა ბიჭო. აი, შენთანაა. უეჭველი იცი? აუ, კიდე ის თევზი მოვიდა. შევინა ხო? შეინახე რო გეუნდები. აი. თუ გინდა ჭამე ის რა გადაობა? აი, ეგ გადი. რომ მოვიწამლო ხო? და მოვკვდე. არა, მოიწამნები რა, თაბულად დაგიჯდა ბიჭო. აჰა. აუ, მე ჯერ ეს წითელი თევზი ერთიც ვერ დავიჭირი. აგე ნავი ეხა გაჩნდა იქ ჩემი ბიჭო. აა, დაждდეს მალე და შუა ზღვაში უნდა გავიდე. შუა იმაში უბრალოდ აი იქ შუაში. აუ, არ მიჯდება ე. მე დამიჯდა წეხამ დროს და გავმაზე. ოპა, აი. შენია. აუ, ჩემი. რა კაი დროს ამოწია ბავშვმა, ანკეს. მე ნავით გავალ იქ, ა. აი ესე და წავიდა. აუ, ამის დედა ვატირე რა. ასე აი ნავით გახვედიე. დავეჯახე ეგრევე ბიჭო, დაილეცე. ოპა, 6 თევზი მყავს უკვე მე. მე კიდე 2 ბიჭო. სადაც მიდივარ იქ რატომ მომყვები? წადი მე იქ და. იქ თევზები აღარ არიან. ე, წამომყვება. რაგიტო გიждდება შენ სულ? ჩავაგდებ სტაფილოს. მე დაჯდეს რამე. ე, დაგიჯდა ბიჭო. ჩემი კიდე გაიმაზა. აჰა, სტაფილო რა იყო, რა ხარბები ხართ. მეც ეგრე გამემაზა წეღან. მე ორჯერ გამემაზა უკვე. მე ერთხელ. აუ, წითელი თევზი მინდა. მე ერთი მყავს. მე შევბრაწოთ კარგად ღუმელში. ე, კაია საჭმელი რა. შენთან. ბიჭო, მე კი არ მიჯდება თო. ხა მე სამიჯდება მალე ნახე. და ისე ვის ყუთელი თევზი რო ოპა, აგე. ოპა, დავიჭირე. რამდენი თევზი გყავს? 3. და ის ყუთელი 2. 7 თევზი მყავს. მე 5. დაგიჟდა. აუ, ოპა, ყვითელი. უნდა ვჭამო. აუ, დებილი ხარ, მოიწამლები, მოკვდები ტყუილი. არა, არ იწამლები. აბა? ე, არ ჭამს. ვერ შეჭამ. აუ, ბის ხო არ უბერობს ე? რაღაცა დამიჯდა და რომ მოვიღე ზომბის ხორცი ამოვიდა. აი, აშკარად პროგრამა ვაურია რა. პროგრამა მაურია კი არა, რაღაც შეიძლება გაძლიერებული ისიც დაგიხდეს. სათეზავო ანკესი. მართლა? ხო. წყალი დააჩემი, კაი. ადრე დამიხვდა მე გაძლიერებული დაიმონდის დასასმელი. აუ, ეგ ამაშენებს იმენა. ეგ რო დამიждდეს ეხა. ჯერ კინა არა. ოპა, ჩემთან მოდის? ო, ეს ჩემთან მოდის? ოპა. ოპა. ეი, რა? ხაფანგის კაუჭი. რა? ხაფანგის კაუჭი. ვა, საღოლ. მე თევზი დავიჭირი. ბიჭო, მე ზღვაში არ გამგია ხაფანგი კაუჭები და ეგენი. ესე გამოგვადგიმა, მაგარია. ხაფანგის კაუჭი. ჩემთან? ო. მიდი. ოპა. რამაზე. აუ, ვინც წითელი თევზი იქნებოდა. ორაგული მაგრა იბრაძება. ორაგული? ეგ რომელია? აი ეგ წითელი თევზი შენ რო იძახი. მიდი. ბიჭო, მესამე ჯერ გამბაზა ბავშვმა უკვე. შენი ბავშვი ვინაა ბიჭო? მოვიდა. ოპა. კაია, ორაგული დავიჭირე. ძლი შემი კაი. აი. ბიჭო, 1 და 10-ია დავიღოთ, მერე იქ იმენა ნაუ იცი რა მაგარია, ნიჩბები აქვს და იცი რა სწრაფად მიდის. და შეგიძლია ნავზე იმენა ცხვარი დაისვა, შენს დაჭი და წახვიდეთ სადმე. შენ და ცხვარი ან ძროხა ან ვინმე ეგეთი. აი, დამიჯდა. აუ. მაგარ დროს ამოწიე. მესამე ჯერ გამბაზე უკვე. ოპა. დავიჭირე. რამდენი თევზი გყავს? 8. იმიგენის გამოკლებით. ყვითელი იმის გამოკლებით 6. მე 8 თევზი მყავს. ერთი წითელი და 5 ისეთი. მწვანე. ოპა. კიდე გაიმაზა. ბიჭო, ეგრევე უნდა ამოწიო. შენ გვიანწევ და მაგიტო. მან ის უნდა გადმოვიდე, იღბლიანი ადგილია. აუ, სადაც მიდივარ იქ რატომ მომყვები? მიდი ოპა ეხა. და იმენა დაждდება თუ არა ეგრევე უნდა გამოწიო. აა, დაждდეს რამე. აი, ჩემთან ჟება. აუ, ყვითელი თევზი. უმეშლება ეხა დერვები აქ. აუ, ჩემთან კი არ დაждდა ჯერ. აჰა, დაждდა. ოპა. კაკია, კაკი. უფ, რამდენი თევზი მყავს უკვე? 7. სახლი აყროლდება თევზის სუნით. აჰა, მოდი შენთან. ჩემთან მოვიდა. წითელი. 8 თევზი მყავს უკვე. და იმეების ყვითლები ჩავთვლით 10. მეც ეგრე ვარ. ჩემთან კი არ მოეხა უკვე. აი გვიანწევ, ხო გითხარი? ობა, აუ მე ადრე ამოწიე. შენ კიდე გვიან მე ადრე. მოიცა. ბიჭო, ხო არ დავამთავროთ? რა? ვიდეო. რატო? რავი, ხალხს არ მოწყინის მე. უკვე 28 წუთია და. მაინც ცოტა ხარ. კიდე გავმაზე. შეραწყობის ხარ. ოპა. რა მოგივიდა? ორაგული. წავედი რამე სახლში. მოიცა მე დამელოდე ერთიც რამე დამიждდეს და მოდივარ მეც. თორე დაღამდა. თევზაობაში გავატარეთ ერთი. აა, დაждდეს მალე. აუ. ეხა სამაინეროდ წავიდეთ? აუ, რა დროს სამაინეროდ ბიჭო? ჯერ ხეები არ გვაქვს ვაფშე. ხეებზე უნდა წავიდეთ. დავიძინოთ. აუ, გავამაზე ჩემი კაი. დროზე მოდი. მოდივარ ხო. ხეები არ გაქვს? ვაფშე არა, მე ვწვავ. რითი წვავ? ხეებს. აბა არ მაქვს. მეც დავამატებ ჩემ 6 ცალს. 6 ცალი ჩემი, 10 ცალი შენ. დავიგდოთ. მე სამაინეროდ წავალ, შენ ხეებზე წადი. აი. ოპა, ხარი. ესე იგი, ჩემი ნაჯახი. აი, ჩემი იმას შევინახავ აქ. ტაფილოსაც აქვს. ეს გამომადგება, ესეც. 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 ამას შევინა. ბიჭო, 4 ცალი როდეს ჩესტში. 6 ცალი როდეს ჩესტში გამომწვარი, ეგ ჩემია, გაიგე? ვა, torch, ეს ვიპოვე. ნახშირი. კაია. ბიჭო, მე შუშებზე უნდა ჭავდი, აქ შუშები ჩავსვით. თორე ეს გამოჭრილი ხო არ იქნება და ვაფშე კრიშეს არ გავიკეთებია ნორმალურად. ვაფშე მე ეხა იმას თევზებისთვის გავაკეთებ ცალკე ჩესტს, მარხეები. ოპა, 17 ცალი მაქვს. რა გაქვს 17 ცალი? ნახშირი. მე კიდე ქუშას ვეძებ ეხა. აი ვიპოვე. მისის სპონას რა უნდა მითხარი. აი 5 ცალი მეყოფა. ერთი რკინა ვერ ვიპოვე ჩემ. არა, ერთიც მინდა. იპოვი, ნერვიულობ. ყველა რატო? მერე ბოსტანი გავაკეთოთ ბიჭო. რა? ბოსტანი გავაკეთოთ. სოფელში როგორც გქონდათ იქ. სოფელი რო ვიპოვეთ, აი მანდ როგორც. აჰა. დავთესოთ კარტოფილი მინდა ყველაზე მეტად. ჩემწვარი კარტოფილი მე შევწვათ და კაი იქნება. ეგ მიმატებს ყველაზე მეტს. ხო. უმი ერთსაც ვერ გიმატებს და ის კარგად გიმატებს შემწვარი. ოპა, აღარ მინდა მეცე გასვლა, ამ გეს მოჭრ. ის რამდენი ისა გაქვს ნახშირი? მაისა? ჭრი ახლა კიდე. ჭრი კი არა, ვიღებ, ხე კი არაა ბიჭო. ო, გივია. აო, ეს მეყოფა. 37. ერთი სტაკი და კიდე 16 ცალი ხე ავიღე და მეყოფა. ოღონდ გადამუშავებული. გადასამუშავებელია, უფრო კაი. გდენი. შენ თევზები შეიბრაწა? არა. არა. ნახშირი უნდათ? არა, მე ჩაუვდე უკვე ის. ეს ერთი, ეს ორი. ნახშირი მომაქვს? ბიჭო, თევზებისთვის გავაკეთე ცალკე ჩესტი. ზემოთა ჩესტი არის თევზების და საჭმელების და ეგეთების რა. აა, შევინა ხო უკვე? აი ესე ყველაფერი ჩავალაგოთ აქ. ოპა. აუ, როდი შეიძლება შენი თევზები? რატო რა არის? მე ის უნდა გამოვუწვავ, ქვიშა. შუშები ხო მინდა. 6 ცალი პური ჩემია. 4 ჩემი. რა შენი და ჩემი კი არის ნორმალურად ვისაც რამ დასჭირდება ის ავიღოთ. აი შეიძლება? კი და დავდე კიდევაც უკვე. აუ ეს კიდე 26 კაია. აუ ბიჭო, წითელი თევზი. ეს წითელი თევზი რატო არ შეწვი დებილო? ან კარტოფილი კიდე. აუ რა დებილი ხარ ბიჭო. ოპა, ნახვამდის. სად მიდიხარ? ოი 37 ცალის მოგვწე. ო, ეს გამომადგება. ეს ავიღოთ, ეს ავიღოთ. ესე იგი, ახლა. ახლა დაიმონდი რომ ვიპოვე. დაიმონდს ეგრე მალე ვერ იპოვე. დაიმონდი არის ლავასთან. წითელ ქვები და დაიმონდი ლავასთანაა და ოქრო კიდე. ეგ ძალიან დაბლა არის, მაშინ ძალიან დაბლა უნდა ჩახვიდე. აჰა, კრიშაც გავუკეთე სახლს. კიდე რაღა დარჩა. კარტოფილი შევწვათ. აუ ბიჭო, მორჩით მოდი რა. მაიცა რა იყო ესე მალე ანთავა. დიდია ბიჭო, ძალიან დიდია და ხალხს მოწყინდება მეთქი, გეუბნები. 34 წუთია უკვე გრძელდება და ეს უკვე ბევრია. ცოტა, ძალიან ცოტა რა იყო. აი გამოიწვება ეს ყველაფერი და მორჩით. კაროჩე, ხა დავასტოპებ და რომ გამოიწვება დაუბრუნდებით. დაუბრუნდით მეგობრებო. აი როგორც ხედავთ, ხუთი კარტოფილი დარჩა გამოსაწვავი. შენ კიდე სამაინილოდ ხარ? ხო, აბა. იპოვე რამე. What? ეხა ვიპოვე ზუსტად რკინა. აა ნახე რა მაგარი ენა მაქვს ბიჭო. აი ხო. 4 ცალი რკინა. წაღოთ. კაი, წავალ კიდე გავთხრიე. მომისმინე, მერე ამოიტანე ვანახოთ ხალხს და მოვჩით რა. აჰა, ორი კარტოფილიც ხა. მე კიდე ვითევზავებ მაშინ მანამ შენ ამოხვარ. მაგრამ მოსაბეზრებელია თევზაობა. მე რა გავაკეთო სახლს? რამე კიდე ხო არ დაუ. ვაიმე, კრიპერები და ვიღაცები სკელეტონები. აუ დაღალდა ბიჭო. მოსაკლავად. ალბათ მაგიტო არიან. ეგ არის გამოიწვა. ოპა, მოკვდი. უი, არ მოკვდა რა. ჭამო ეხა კარტოფილი, ჭამო. აჰა. ვა, კიდე რკინები ვითრიე ბიჭები. ბიჭო, რამდენი ის არის, საჭმელი რამდენი გვაქვს? კიდე აი 5 ცალი უკვე. ამო ბიჭო, გვანახე ეგ რკინები, თან კიდე დავიძინოთ და მოვჩით ვიდეოს, გამოწვეთ და მოვჩით. ვა, ჯადო ქარი შევხვდა გზაში. კვლავ. ამო, მალე რა. ვა, შუშის ბოთლიც კი ვითრიე. ეი, ცარიელა შუშის ბოთლია თქი. რა ვიცი. გამოგვადგება. მე შემდეგ სერიაში ბიჭო მეც წამოვალე გათხრებზე. ერთად წავიდით. მალე ამო, ჰა. აი შენ სახელს ხედავ რა როგორ. ხო, მალე. აუ ამ ღამით რა ცუდია ვიდეოს გადაღება, ე. აუ. გამოწვა? რას გამოწვა? ხო, მოხვედი უკვე? მე დავტოსავდი აქ თქით. მოიცა შემოვალ ხა მე სახლში. ვა, რამდენი სტაკი ის მაქვს. ხო? ჩადე იმაში. ჰა და გამოწვა. 9 ცალი, 4 შენ, 4 მე და 1 ლუკას რატო? აი, 4 ცალი მეყოფა ზუსტად. სამი ცალი წერ აქვს გავიკეთებ, ოქრო ან რამე რო ვიპოვოთ მერე და 1 ცალი დამჩება. ან და მე 5 ავიღებ მაინც. საჭმელის უკვე მზადაა დაჟე? ო, ყველაფერი გამოვწვა. ეს რა მაგრა იმაშვება? თევზი ვაფშე, ორაგული ვაფშე იცი რა მაგრა იმაშვება? გიბატებს? ერთი წაიღეთ. დანარჩენი ჩემია. აჰა, შენი იყოს. დავიძინოთ. აუ, მოიც ჩემთვის ცალკე ჩემს გავიკეთებ რა. მეც მინდა. მეც გამიკეთე რა. აი ეს ქვემოთა ჩესტი შენი იყოს ბიჭო, რა გინდა? ქვემოთა? ხო, ზემოთა საჭმელების არის და მე ეხა გავიკეთებ, აი იქ სადმე დავდგა, სად დავდგა? აი მაშინ ესენი არ გვინდა, ხის რაღაცეები. სად დავდგა ბიჭო? ვა, მშვილდიც მithრევია ამასობაში. ვა, საღოლ? აი ესე არა, ხო უაზრობა. 64. აი ესე, არა. ოიცა. ყველაზე ნახტი ვიცი, მე ჩემი ჩესტი უნდა დავთქვა კარგად გის. აი. ოპა, ნახე ხა მე. ეს არის ჩემი ჩესტი. ერთი ხე მაიდა რა. ოი. ერთი ხე მაიდა. აჰა. ცოტა ქვები მომე. ესეც მომე, ბიჭო. ეს ჩემი ისენია. ეს და ესეც ჩემია. ოპა, უყურერეები ვიშოვე. წერა ქვია არ გინდა პატარა? აბა, ეს ჩემია. კაროჩე, ხალხო, მაგრად იყავით რა. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, ლაიქს გლიჯეთ, დალაიქეთ და ჩემი არხი გამოიწერეთ რა. შემდეგ სერიაში შეიძლება იყოს ლუკა, ან ისე მე და თოკო ვიქნებით. ნახვამდის სასტავ. ნახე სასტავ რა ვითრიე. მაგრად.